ჩემო ძვირფასო და საყვარელო გოგოებო, სესილი და მილენა, შორეული, თოვლით დაფარული ლაპლანდიიდან გწერთ. აქ უკვე დიდი ხანია ახალი წლისთვის ვემზადები და ჩემს ჯადოსნურ წიგნში თქვენი სახელებიც დიდი სიყვარულით წერია. ჩემო გოგოებო, ვიცი ხანდახან სათამაშოებზე უბრაზდებით ერთმანეთს, მაგრამ გახსოვდეთ, გაზიარება, ლაპარაკი და ერთი პატარა ჩახუტება ყოველთვის უკეთესია. მთელი წელი ყურადღებით გაგვირდებოდით და ვიცი რამდენი სიკეთე ღიმილი და სითბო გაქვთ გულში. სესილი, შენ უკვე დიდი გოგო ხარ, ჭკვიანი, ცნობისმოყვარე და ძალიან მზრუნველი. შენს კარგ სიტყვებსა და კეთილ საქციელებს ყოველთვის ამჩნევენ და მე ძალიან ვამაყობ შენით. მილენა, შენი გულწრფელი ჩახუტება კი ყველას გულს უთბობს. განსაკუთრებით შენს უფროს დაიკოს. გისურვებთ სიკეთით სავსე ახალ წელს, ურთიერთგაგებით და ბევრი ბედნიერი თამაშით. იყავით ერთმანეთის მეგობრები, რადგან დები, რომლებიც ერთად იცინიან, ნამდვილ ჯადოსს ქმნიან. ახლა კი ჩუმად იყავით. ელფები უკვე გზაში არიან და შეიძლება ზარების ხმა გაიგოთ.